თბილისის მერიაში ქალაქის მთავრობის ხდომა გაიმართა დედაქალაქის მერმა, მერიის მერ 30 მილიონამდე სესხის აღების თაობაზე ისაუბრა. დავით ნარმანიას თქმით, სესხის აღება ობიექტური აუცილებლობით არის გამოწეული და შესასრულებელია ის ვალდებულებები, რომლებიც ბიუჯეტში იყო გაწერილი. ჩემი კოლეგა მირიან გორგოძე განაგძობს ამ თემაზე საუბარს. მირიან, გისმენთ. დედაქალაქის მერის განცხადებით შეიძლება სესხის აღება საერთოდ არ გახდეს საჭირო, თუმცა ამის შესახებ კონკრეტული გადაწყვეტილება წლის ბოლომდე იქნება მიღებული და ამ შემთხვევაში მაშინ მერიას ადმინისტრაციული მიმართულებით გარკვეულწილად ქამრების შემოჭერა მოუწევს, ხოლო სოციალური და ჯანდაცვის მიმართულებით კი საჭიროებები ისე შესრულდება, როგორც ბიუჯეტშია გაწერილი, თუმცა დავით ნარმანიას განცხადებით არსებობს ძალიან დიდი საშიშროება იმისა, რომ ბიუჯეტში გაწერილი ვალდებულებები ინფრასტრუქტურული პროექტების მიმართულებით ვერ შესრულდეს და ამიტომ მერიას მაინც მოუწევს სესხის აღება საბანკო სექტორისგან 30 მილიონი ლარის ოდენობით. დღესვე მთავრობის ხდომის მიმდინარეობისას დავით ნარმანიამ ასევე განცხადება გააკეთა მერიის ყოფილი მაღალჩინოსნების შესახებ, რომლებიც ამ დროისთვის საკრებულოში ფრაქცია ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენენ. როგორც დედაქალაქის მერი ამბობს, იმ ადამიანებს, რომლებიც წლების განმავლობაში ძალიან დიდი რაოდენობით იღებდნენ პრემიებს, არ აქვთ მორალური უფლება, რომ ახლანდელი მთავრობა გააკრიტიკონ ბიუჯეტში ცვლილებების გამო, რაც შეეხება პრემიების რაოდენობას. დავით ნარმანიას განცხადებით, საჭიროების შემთხვევაში ინფორმაციას ყოფილი მაღალჩინოსნების მიერ აღებული პრემიების შესახებ ის უახლო ის მომავალში გამოაქვეყნებს. ბიუჯეტში ცვლილება იყო ობიექტური აუცილებლობით გამოწვეული, ვინაიდან ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილი არარეალურად მაღალი იყო დაგეგმილი ერთის მხრივ, მეორეს მხრივ ხარჯვით ნაწილში ჯანდაცვის და სოციალური უზრუნველყოფის ბიუჯეტი პრაქტიკულად გახარჯული იყო, როგორც რაიონულ გამგეობებში, ასევე ცენტრალურ ნაწილში, ასევე ბინაფეს საკუთრეთ ამ ხანაგობებთან დაკავშირებული ბიუჯეტი იყო პრაქტიკულად გახარჯული. ბიუჯეტში არ იყო ასახული ისეთი სავალდებულო ხარჯები, რომლის გაწევის ვალდებულებაც ჩვენ ჰქონდა აღებული. ეს არის ოლიმპიადის მოსამზადებელი სამუშაოები და ინფრასტრუქტურის მშენებლობასთან დაკავშირებული ხარჯები, კერძოდ თბილისის ზღვის დასახლებაზე წყალკანალიზაციის მშენებლობის ხარჯები, დიღმის ტერიტორიაზე მშენებლობის მიმდებარე ტერიტორიის კეთილმოწყობის ხარჯები და ასე შემდეგ. აქვე მინდა ხაზე გაუსვა ყოფილი თბილისის მერიის ყოფილი მაღალჩინოსნების მხრიდან არარეალურად მაღალი პრემიების გამოწერასთან დაკავშირებულ საკითხებს და განსაკუთრებით მინდა ხაზე გაუსვა იმ ადამიანების მიერ აღებულ პრემიებს, რომლებიც ბიუჯეტის განხელვის დროს და არამხოლოდ ბიუჯეტის განხელვის დროს თბილისის საკრებულოს ტრიბუნიდან ხმამაღალ განცხადებებს აკეთებენ. ამ ადამიანებს არ აქვთ ამის მორალური უფლება. ჩვენ საზოგადოებას მივაწვდით კონკრეტულ ციფრებს ამ ადამიანების მიერ ყოველთვიურად აღებული არარეალურად მაღალი პრემიების თაობაზე. რატომ მოხდება საჭიროების შემთხვევაში სესხის მიღება საბანკო სექტორისგან და არა ცენტრალური ბიუჯეტისგან? ხომ არ არის ეს გამოწვეული იმით, რომ ცენტრალური ბიუჯეტი განიცდის დეფიციტს? ჩვენ ამ კითხვით ქალაქის პირველ პირებს მივმართეთ, როგორც დედაქალაქის მერი და მისი მოადგილე აცხადებს, მთავრობისგან თანხის მიღება ვერ მოხდება პირდაპირი წესით, რადგან ქვეყნის ბიუჯეტი უკვე კარგახანია, რაც შედგენილია, გაწერილია ის საჭიროებები, რისთვისაც უნდა დაიხარჯოს თანხა და დამატებითი თანხის აკუმულირება ამ მიმართულებით ვერ მოხდება. რაც შეეხება უკვე სესხის მიღების ტექნიკურ დეტალებს, როგორც მერიაში განაცხადეს, ჯერჯერობით საბანკო სექტორთან მოლაპარაკებები ამ მიმართულებით არ არის დაწყებული, თუმცა საჭიროების შემთხვევაში სავარაუდოდ გამოცხადდება ტენდერი და საბოლოოდ გაიმარჯვებს ის ბანკი, რომელიც მერიას მცირე საპროცენტო განაკვეთს შესთავაზებს. კომერციული ბანკის შერჩევა შესაბამის კონკურსის საფუძველზე მოხდება და ის კომერციული ბანკი, რომელიც ყველაზე მცირე, ანუ ყველაზე დაბალ პროცენტს შემოგვთავაზებს, რა თქმა უნდა, ვისარგებლებთ იმ კომერციული ბანკიდან აღებული სესხით. ჩვენ არ დაგჭირდება გრძელხნიანი სესხი, მომდევნო წლის ბიუჯეტი ჩვენ უკვე შევძლებთ დავფაროთ სრულად ის სესხი, რომელსაც ავიღებთ წლის ბოლოს. ეს ბიუჯეტი დამტკიცდა ბევრად ადრე და ვერანაირად ვერ მოხდება ამ თანხების გადმოტანა ქალაქ თბილისის მერის ბიუჯეტის დასამტკიცებლად. ეს არის ძალიან მარტივი რეალობა. ბიუჯეტი იქნა სახელმწიფო ბიუჯეტი ბევრად ადრე მიღებული, ხოლო ის პრობლემები, რაც ჩვენ დაგვდა რეალურად მერიაში, ეს პრობლემები გახდა ნათელი ჩვენთვის მას მერე, რაც ქალაქ თბილისში მოვიდა ახალი მთავრობა. დედაქალაქის მერიაში მთავრობის ხდომა ამ დროისთვის უკვე დასრულდა და დღევანდელი ხდომის დღის წესრიგი 7 საკითხისგან შედგებოდა. ეს ყოფილი და პირდაპირ ჩართვა თბილისის მერიიდან ხდომის დეტალებზე მირიან გორგოძე საუბრობდა.